მშვიდობისას ამ დღიანეთ ყოველბიდან გათავისუფლებული ქართული მესაზღვრეები დღეს რუსეთიდან სპეციალური რეისით ჩამოიყვანეს რუსი ძალოვანების მიერ ქვეყნის სახელმწიფო საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების დაკავებას ქართული მხარე გატაცების კვალიფიკაციას ამ ეტაპზე არ აძლევს და მოსკოვის ოფიციალურ განცხადებას იმეორებს. თუმცა ეს ვერსია ნაკლებად სანდოა, რადგან კობა მაჭარაშვილიც და გიორგი კერესელიძეც გამოცდილი მესაზღვრეები არიან. რამდენიმე წელია სწორედ ამ მონაკვეთზე პატრულირებენ და საზღვარს კარგად იცნობენ. ახლა მთავარი კითხვაა, ვინ დაარღვია საზღვარი, ქართველმა თუ რუსმა სამხედროებმა? მაგრამ საქართველოს საზღვრების დაუცველობაზე კიდევ ერთი ფაქტი მიანიშნებს. დღეს ქართველი მესაზღვრეების სამშობლოში დაბრუნების პარალელურად საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე უცნობი საფრენი ობიექტი დაფიქსირდა. ქართული ძალოვანი უწყებების განმარტება მათივე უსუსურებაზე პირდაპირ მიანიშნებს. შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროები ამბობენ, რომ ეს მათი აპარატი არ იყო. ძალოვანების მსგავსია სახელისუფლებო პოლიტიკური გუნდის პოზიციაც. ქართულ ოცნებაში კვლავ კრემლის წინაშე უძლურებაზე ლაპარაკობენ. ჩვენი ჟურნალისტი ქეთა ციცქიშვილი გვერდება ახალ კურიერის პირდაპირ ეთერში. ქეთა, რა ვითარებაში გამოჩნდა საქართველოს საჰაერო სივრცეში უცნობი საფრენი აპარატი და ხომ არ გაკეთებულა ახალი განმარტებები ამ აპარატების კუთვნილების შესახებ? უპილოტო საფრენი აპარატის კადრები ჩვენ დაახლოებით იმ პერიოდში გადავიღეთ, როდესაც რუსულ მხარეს ქართველი მესაზღვრეები უნდა გადმოეცათ. ეს აპარატი, რომელიც ძირითადად კონკრეტული ადგილის დასათვალიერებლად ან დასაზვერად გამოიყენება, სწორედ ლაგოდეხის თავზე იმ ადგილას დაფრინავდა, საიდანაც ქართველი მესაზღვრეები ჯერ გაიტაცეს, შემდეგ კიდე უკვე ქართული მხარისთვის უნდა გადმოეცათ. ამ აპარატებს საქართველოში ანი უწყებები ფლობენ. შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა დაუკავშირდით შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროებს, თუმცა ორივე ძალოვან უწყებაში უარყვეს, რომ ეს რომელიმეს კუთვნილი უპილოტო საფრენი აპარატი იყო. შესაბამისად ამ დრომდე დაუდგენელი და გაურკვეველია, რომელი ქვეყნის უპილოტო საფრენი აპარატი დაფრინავდა და ათვალიერებდა სწორედ იმ ტერიტორიას, საიდანაც რუსულ მხარეს ქართველი მესაზღვრეები უნდა გადმოეცათ, და დაარღვია თუ არა რომელიმე უცხო ქვეყანამ საქართველოს საჰაერო სივრცის საზღვრები. ქართველი მესაზღვრეების გათავისუფლებამდე რამდენიმე საათით ადრე ლაგოდეხის თავზე უპილოტო საფრენი აპარატი გამოჩნდა. ეს კადრები კურიერმა დილით გადაიღო, თუმცა ამ დრომდე უცნობი რჩება, ვის ეკუთვნის და რისთვის გამოიყენეს უპილოტო საფრენი ობიექტი. შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროებში უარყვეს, რომ მოწყობილობა მათ ეკუთვნოდათ. კითხვა კი, ვისი უპილოტო თვითმფრინავი დაფრინავდა დღეს კახეთში ძალოვან უწყებებში უპასუხოდ დატოვეს. უპილოტო საფრენი აპარატი ძირითადად ტერიტორიების დასაზვერად გამოიყენება. საზღვრო პოლიციის ვერტმფრენი, რომლითაც ოთხშაბათს გადაცებული ქართველი მესაზღვრეები დააბრუნეს ბაზაზე, დღის 4-ის ნახევარზე დაეშვა. კობა მაჭარაშვილი და გიორგი კერესელიძე რუსმა ჯარისკაცებმა მძევლად მაშინ აიყვანეს, როდესაც საქართველო რუსეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე საზაფხულო საგუშაგოს ხსნიდნენ. ჩვენი მესაზღვრეები რას ამბობენ? დაარღვეს ან გადავწყვიტეს საზღვარს? მე თქვენის ნებართვილის ისო მინდა რომ მათთან საუბარი გამოკითხო და ვეღარ ჩავუმალდები მე დეტალებს. კი ბატონო, ის კითხვა ხება. მოხდა ის რაც მოხდა, როგორც გითხარით. და გადაცემათ არ შეიძლება რა აღმოჩნდა, ჩვენ თუ არასწორები არ მოგვიწერეთ. მე მსმენ, რომ ამ კვალიფიკაციას ამ წუთში მე ვერც ვადასტურებ და ვერც ვაყურებ. სასაზღვრო პოლიციის ხელმძღვანელი ქართველი მესაზღვრეების მძევლად დაყვანას გადაცემის კვალიფიკაციას ჯერ არ აძლევს და რუსული მხარის ვერსიას ყვება. მოსკოვი ამტკიცებს, რომ საქართველოს რუსეთის საზღვარი ქართველმა პოლიციელებმა დაარღვიეს, რაც მათი დაკავების მიზეზი გახდა. თუმცა რუსეთის ოფიციალური ელებმა დაარღვიეს, რაც მათი დაკავების მიზეზი გახდა. თუმცა რუსეთის ოფიციალური უწყებების ეს ვერსია საეჭვო აღმოჩნდა დღეს პოლიტიკურ წრეებში, რადგან კობა მაჭარაშვილი და გიორგი კერესელიძე ამ ზონაში უკვე მრავალი წელია პატრულირებენ. საზღვარი კარგად იციან და ყოველ წელს საზაფხულო საგუშაგოს ერთსა და იმავე ადგილას ხსნიან. შემთხვევით არ ხდება მესაზღვრეების გადაცება. ცხადია, ეს ემსახურება რაღაც მათ გეგმაზომიერ მოქმედებათა გეგმას, რომელიც გულისხმობს ჩვენი ინტერესების შელახვას. ეს იქნება საზღვრის გადმოცევა, თუ იქნება ჩვენი ძალების დემორალიზება, რომ ადამიანების იმ სპეცნაზელების იმ პოლიციელების, რომლებიც იცავენ აი ზოლზე, ეს ადამიანები ხო არიან, იქ ჩვენი მესაზღვრეები ხო არიან, მათი დემორალიზების ცელობაც არის, მათი მორალურად გატეხვის ცელობაც არის, და ქართული სახელმწიფო თუ ამ ადამიანებს გვერდში არ დაუდგა, ეს მოვლენები ძალიან ცუდად განვითარდება. ყოველი ასეთი შემთხვევის დროს საერთაშორისო ზეწოლა უნდა იყოს უფრო ძლიერი, რუსეთი უნდა იხდინეს
ჰას ასეთ ვითარებებში და ხელისუფლების ქმედებები უნდა იყოს გაცილებით ქმედით. რა მოხდა რეალურად და რა გახდა საქართველოს სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლების დაკავების მიზეზი? ამ თემაზე მესაზღვრეები არ საუბრობენ. მათ ჩვენება გამოძიებას უკვე მისცეს და ლაგოდეხის სასაზღვრო ნაწილი დატოვეს. მათი დაკავების ფაქტი შინაგან საქმეთა სამინისტრომ მხოლოდ მას შემდეგ დაადასტურა, რაც ინფორმაცია მედიით გავრცელდა. ოჯახმა კი ჟურნალისტებისგან გაიგო, რომ ორი მესაზღვრე რუსის სამხედროების ტყვეობაში იყო. დღეს გავიგე. რამდენი წელი თქვენ სამსახურად პოლიციაში? 6 ან 7 წელი არ ვიცი, ხათანო. და ძირითადად აი აქ კახეთის ტერიტორიაზე აქ საკვარტალო. კი, რა ვიცი, ხო აქეთიკით, ხან იქით გადადიოდა, ხან აქეთ გადადიოდა, დადიოდა ლოკაციები ხომ იცვლიდნენ ადგილებს. ხუში გავიგე თქვენ ჟურნალისტებიდან. მოვიდნენ და მივედით ჩვენ, გავაგებიეთ ოჯახს, მეტი არაფერი ინფორმაცია ჩვენ არ ვიცით. წასული იყო გაცილა, რა სიტყვის, რა უნასკოს ოჯახმა. რა იცის, არაფერი არ იცის. იყო თუ არა ქართველი მესაზღვრეების დაკავება, გადაცება, დღეს პოლიტიკურ შეფასებებში ფრთხილობდა მმართველი პარტია. გასაკვირველია, საგანგაშო და საგანგებო განცხადება უნდა იყოს ამასთან დაკავშირებით და ზუსტად უნდა ვიცოდეთ რა მოხდა და შემდეგ შევაფასოთ პოლიტიკურად შესაძლებელი თუ სხვა შეფასებას საჭიროებს ეს თემა. გამოჩდება, ნახოთ, ჩვენ არა გვაქვს გარკვეული გართულებების გარეშე ამის სრულყოფილი პრევენციის საშუალება, გართულებების გარკვეული მიზეზების გამო მოგხსენებათ ვერიდებით, როგორც ერთ ისე სხვა სასაზღვრო გამშვება ადმინისტრაციულ საზღვრებთან, ან ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვრებთან, ასე რომ ყველანაირად უნდა გავაკეთოთ ის, რომ მაქსიმალურად პრევენცია მოახდინოთ ასეთი ფაქტების. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ მომხდარზე მოკვლევა გრძელდება. უცნობია, როდის დაუბრუნდებიან მესაზღვრეები სამთავრო ადგილს. Политикури дневниц как взяли.